12 სკუნდა, ფულივისთან ხათი მიაღერეს, კედელზე და მიახვრი. გასემასთან დაკავშირები თანხოვის ის დაკარგიეს, არადომა დაახვრეტის მომხრეთა ხელმძღვანელი. აგი, აგი საცხოვრებლად სპასრო საკვები მიიყვანი ადამიანებს. ბიჭო, რუსული არა, რუსული სიტყვები რა დაწერ? იმიტომ რომ რუსია რუსული სიტყვები რა დაწერ? რა დაწერ? არესპი და რუსულა ველაშაცა რუსულო ვაშაცა არაფრის
მაქნისები არიან. გავიდეთ ქალაქში, შევამოწმოთ, ნახოთ ამათი გაკეთებულები. რა გააკეთეს? აი 7 წლის განმავლობაში თითი-თითზე არ არის დაკარებული, არაფერი არ არის ამ ქალაქში გაკეთებული და თავი მოვტრო ვაშენებთ ქვეყანასო. ესენი მარტო ფულს აკეთებენ. ფულის გაკეთების მეც არაფერს არ აკეთებენ ამ ქვეყანაზე და თვითონ არიან გამდიდრებულები და ხალხი შიმშილით იხოცება ხალხო და ეს ქალაქი ჭაობს და ემსგავსა უკვე. ჩვენი ხელისუფლების პირობებში ყველაფერი ქეთდება იმისათვის, რომ ადამიანი იყოს თავისუფალი და ქვეყანა განვითარდეს. ოპოზიციონერებს არანაირი პასუხისგებლობა და ბევრ შემთხვევაში ოპოზიციურ ტელევიზიებს არ აქვს და ბევრ ზიანს აყენებენ ქვეყანას თავიანთი ქმედებებით და სწორედ ესეც არის ერთ-ერთი ინდიკატორი იმისი, რომ ქვეყანაში არის დემოკრატიული პროცესები და ყველაფერი მიდის ქვეყნის განვითარებისთვის.